კონსტიტუცია შედარებით მცირე ისტორია აქვს. პირველი კონსტიტუცია 1920 წელს იქნა მიღებული, რომელიც ფაქტობრივად მხოლოდ 4 დღე მოქმედებდა. ამჟამად მოქმედი 1995 წელსაა მიღებული და 1921 წლის კონსტიტუციის ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობას ეყრდნობა. 1995 წლიდან დღემდე კონსტიტუციაში უამრავი შეცდომა შევიდა. ეს არ უნდა გავიგოთ ისე, თითქოს ის რაც მანამდე ეწერა, არასწორი ან უარგისი იყოს. გოგოლიძე, მთელი გაკვეთილი როა მესიჯო. მომეცი დროზე აქ. აი ეს. მალე, ხმარ და ხმა! მალე, მომეცი აქ. კეთი მესიჯობს აქ. ამაზე უკეთესი ვერაფერი ნახე? დამაცად დავიკითხე ერთი. კაი დროს აი SMS-ებს კითხულობ. კაი რა. ხმა! მას საქართველოს კონსტიტუციის მეოცე მუხლის პირველი მათავის მიხედვით ყოველი ადამიანის პირადი ცხოვრება, პირადი საქმიანობა, პირადი ჩანაწერები, მიმოწერა, საუბარი სატელეფონო ან სხვა ტექნიკური საშუალებები, აგრეთვე ტექნიკური საშუალებებით მიღებული SMS-ები და შეტყობინებები ხელშეუხებელია. კონსტიტუცია დაცულია შენი უფლებები.